შემოდგომის აზნაურები და გეოპოლიტიკური მზერის კოორდინატები, ტრაგიკომედია. პიესა ერთ მოქმედებად ან ერთნახევარი მოქმედება. მოქმედი პირები: პრეზიდენტი, იშა, ოპოზიცია, მთავრობა, იძინა. პრეზიდენტი ევროპაში გარბის, დიდ ცვლებს ეძებს. მობილური ტრანსლაცია, პირდაპირი ჩართული, მაკრონს ებაასება. მთავრობა კი მუშტებს იქნევს, რატომ არ დაგვიჯერა. დიდი ძეც კი საადია, ჩემო კარგო ქვეყანო. ეს ლაივად შეინახეთ და სტუდენტებს ნიმუშად კარგად გამოადგებათ პოლიტიკა ქართული დიდი ღრენის ფსკერია. გაერთიანების ასპექტი ქცევის პირდაპირი თუ ირიბი ღრენის სიმპტომების ნიშნული ქართულ პოლიტიკაში. ოპოზიცია: მოდი ჩემთან, მე არ მოვალ შენთან, შენ მოდი ჩემთან. კეკლუცია დარბაზობის, ამის დრო გვაქვს ყველას. დაში დუში პროვინციის სიმპტომია კეკლუცი და სგამზე ხდომა. მთავრობა კი მედიდურად პროვინციის ვერხი არის. ჩარტერული რეისებით დიდი პირი დაუღია, კარგია გოროდი. და პრეზიდენტს ეუბნება მიწა ძღლურად, საწახვედი ქალო, სახლში დაჯექი ქალო. კონსტიტუცია ჩვენ ხომ შევცვალეთ და ჩრდილოეთის ტრამალებისკენ გვაქვს დიდი გეზი. ამ დროს იშა სატუ საღოში და ყველანი 0 კილოგრამს ელიან. იძინა კი ფულებს ითვლის, არ დამაკლდეს სენტიო და ყველა ყეფავს ერთად ევროპისკენ ჰერი. ხალხი სადღაც მიკუჯული, ვერ გაიგეს ვერაფერი.